Instagram biri. Çok önemli. Ogesalvet, ძვირფასთელი მაყურებლებო, გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი დაიწყო. მე კი ვეფხია გიორგაძე ვარ, გადაცემის წამყვანი. მინდა გაგაცნო ჩემი გადაცემის სტუმრები, ბატონი ნიკა შენგელი, ეკონომიკის დოქტორი, საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ბატონი ირაკლი მურცხვალაძე, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, ეკონომიკის დოქტორი და ბატონი გიორგი კვაბზირიძე, ეკონომიკის დოქტორი. მოგესალმებით ბატონებო. აქ როგორც ეკონომისტი ვარ, უბრალოდ არაფრის ლექტორი არა ვარ და არაფრის სხვა რეგალიით არ ვარ მოსული. ვისახებია. ეკონომიკის დოქტორი ბატონი გიორგი კვაბზირიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით მოგზაურობისათვის. რაც შეეხება დღის თემა ეს არის მიმდინარე ეკონომიკური მიმოხილვა, ვისაუბრებთ ეკონომიკურ ზრდაზე, ინფლაციაზე, ვისაუბრებთ საბანკო რეგულაციებზე, განაკვეთზე, რომელიც არ გაზარდა ეროვნულ ბანკმა. ამ შემთხვევაში ვისაუბრებთ ასევე კორონავირუსის ზემოქმედებაზე, თუ რა ეკონომიკური ზემოქმედება შეიძლება ქონდეს ეკონომიკაზე, ჩვენს ეკონომიკაზე საუბარი და ასევე მსოფლიოზე და ირიბად, რა თქმა უნდა, ჩვენზე, რადგან გახანძლივდა წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ უკვე რეალური საფრთხეები შეიძლება დავინახოთ, არ ვიცი, გადაცემის პერიოდში გამოჩნდება ეს ყველაფერი და ასევე ვისაუბრებთ სამხარობლო კალათაზე, სადაც ცვლილებები შეიტანეს და ორი სამხარობლო პროდუქტი ამოიღეს და ჩაარასლეს მესამე სამხარობლო პროდუქტით, რომელიც შემცირდა სამხარობლო კალათა და 305 პროდუქტით არის ეხლა. ასევე თუ დაგვრჩება დრო აუცილებლად ვისაუბრებთ ენერგეტიკაზე, ამ შემთხვევაში სონეთთან დაკავშირებით და რომ შეიძლება ამარტოდეთ პრობლემის მოგვარება, ალბათ დაგვრჩება ამისთვის დრო. რაც შეეხება ძვირფას ტელემაყურებლებო, 2019 წლის ეკონომიკური წინასწარი ეკონომიკური მონაცემები გამოქვეყნდა. ეს გახდა 2019 წლის ეკონომიკური ზრდამ შეადგინა 5.2%, ხოლო 3.8% ეს დეკემბრის თვეში წინა დეკემბრთან შედარებით. რაც შეეხება თვითონ რამ გაზარდა ეკონომიკა, ეს დარგებია მრეწველობა და ტრანსპორტი, დამუშავებელი მრეწველობა და ტრანსპორტი და დასაწყობება, საბიტუმო და საცალო ვაჭრობა, მობილების და მოტოციკლეტების რემონტი, სასტუმროები და რესტორნები და რაც შეეხება მშენებლობას, ამ შემთხვევაში კლებით ხასიათდება, პრინციპში გასაგებია, ეს არის ჭარბოალიანობასთან დაკავშირებით მიღებული რეგულაციიდან გამომდინარე, სადაც ფიზიკურ პირებს აუგზავნეს, პრინციპში ჭყალებში აუგზავნეს გარკვეული სეზონზე ცდომა და გარკვეული რეგულაცია შემოიღეს. Ну, ამის გამო ამას უჩივია პრინციპში მშენებლები. რაც შეეხება პირველ შეკითხვით ბატონ ნიკასთან გადავალ. ბატონო ნიკა, ამ მონაცემებით ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდა. ეხლა ჩვენ განვითარებული ქვეყანა რო ვიყოთ, ეს ეკონომიკური ზრდა ჩვენთვის იქნება უნიკალური და ძალიან კარგი. ამ შემთხვევაში რამდენად კარგი არის ეს 5.2%-იანი ზრდა ჩვენი ქვეყნისთვის და რამდენად ინკლუზიურია და რამდენად გრძნობს ამას ჩვენი მოსახლეობა? დიახნია, სამნავი ტელემაყურებელს, რა თქმა უნდა, ეკონომიკის და ციფრებში შტამბეჭდავია, მაგრამ საქართველოს 5.2% ეს საკმაოდ დაბალია. ინკლუზიურის და ეს ნამდვილად არ არის, ანუ იმდოლათი შექმნა შეიძლება ეკონომიკა გაიზარდა, ხალხის საერთო მასები ჩართული არ არის ამ სფეროში და გამომდინარე აქედან ეკონომიკური ზრდა ხდება, მაგრამ პარადოქსი ერთი არის, რომ უშევრობა გვაქვს ძალიან მაღალი. ახლა მე არ ვიყნობ სტატისტიკის მონაცემებს, იმიტომ რეალურად უშევრობა არის სადღაც 40%-ამდე გასული, უკვე 30%-ზე მაღალ ამდენად არის. შეეხება 2019 წელს, მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, ხა დიდ დაგვამახსოვრა ამ წელმა და უშუალოდ კარგი და ცუდით. ამას მიიღო ეკონომიკურ ზრდაში თუ შემცირებაში? საერთოდ რა თქმა უნდა, იმ შედეგებსაც მიიღეთ. მოდი ჯერ ცუდით თქვა და მერე ცუდა კარგის თქვა, რომ ახლა ტენდენციურად არ გამოჩნდეთ.
Ну, вот сейчас хамецер матави дава махсула инфляциис магали тонит, дава махсула пасебис диц продукце, субсадзе, саэртот, тканда нарис косис сагзноби гаупасулебит. Асеве ахсанштави тема его анаклиис боттан чидили, ро чайшала эс консорциумис толоба, гадиан инвесторами да, но дгейс манацевит. Техника, რომელიც იმ გამტევიდეს საერთოდ გაყვანილია და ჯერ გაურკვეველია მისი ბედი, როდიდან დაიწყება ახალი ინვესტორების ძიება, დაიწყება თუ არ დაიწყება. Харде ეს იყო ერთ-ერთი კარგი პროექტი, როდესაც ამასთან თავი მობუდა, მაშინ დასაქმების კუთხითაც იქნებოდა სერიოზული ცვლილებები, შემოსავლიანობის კუთხე და ინვესტიციებთან არის კუთხეს მიმართულებით ძალიან კარგი შედეგები იქნებოდა. Ასევე აღსანიშნავია, დაგვამახსოვდა, ვთქვათ, რუსეთიდან ფრენების აკრძალვა, ხო? გამიმართლა და სხვა ტურისტული ნაკადები ჩანაცვლა ეს, თორემ უფრო სხვა ციფრები და მონაცემები დაიდებოდა წლის ბოლოს. Да, ინვესტიციები შემცირება საერთო ჯამში 20-25% შემცირებული ეს ინვესტიციები წინა წლებთან დაკავშირებით. Вот я хотел сказать, карги саушат лайт дагомахсовда 2019 წელს გახსნა. Иго ეს ტრანსანატოლიური პროექტი ტანაპი, ну დაიწყოს პროექტი და უმცას 2030-64 წელს უკვე შედეგი უნდა ქონდეს. Ано გაცილებით მეტი გაზის მარაგი უნდა დარჩეს ქვეყანაში და ну ახლა შემდეგ თავრობა თუ ამას ცოტა შეღავათი ასწიცებს მოსახლეობას, ამ კუთხით ძალიან ციგანული ნაბიჯია. თქვა და ასე თუ ისე კარგი ნაბიჯი იყო საპრესიო სააგენტოს ამოქმედება, ხო? ერთ რასაც შედავთ ახლა იქ მოზიდული 500 მილიონი ლარიდან, რომელიც ბანკებში დეპოზიტების სახით დაიდო, მთავრობა იღებს დროებით სესხებს, ხო, იქედან და აი მე უცხოა უტაშის ვალის აღება აღარ ჭირდება ამ კუთხით კარგია, რომ მოდესაც შიდა ვალებს იღებს. Ასე კარგი იყო 100 საინვესტიციო ობიექტი რომ გამოიტანეს და დაიზრდეს თემა და რაც მეტი გამოა და გაიყიდება უკეთესია იქნება ახალი სამუშაო ადგილი და ახალი ბიზნესები დაიწყოს და დავამატებდი კიდევ ერთს ну ექსპორტის და რომელიც დაფიქსირდა ну ძირე რაოდენობით ну წინა წლებთან შედარებდა იმპორტი ოდნავ შევცირდა ვასე იყო თუ ისენი ის წელი გავიდა და მაგრამ დღეს რა გვაქვს ჩვენ უკვე სტატისტიკამ გამოხმარა მონაცემები ახლა არის თებერვლის თვე და სადაც წლის განმავლობაში გამოქვეყნდა მონაცემები და ხილზე და ხილ პროდუქტებზე ფასებია გაზრდილი ხო ჯერ ხილ პროდუქტები ნუ სუსაძე შედის ეს მაგალითად ჩავშლი გაზრდილია 28.3%-ით ეს მოსაოდნელიც არის, იმიტომ რომ ამთვის პერიოდში ჩვენ თან ხელი არის ძირითადად იმპორტირებული, შესაბამისი ვალუტის კურსი რა თქმა უნდა გაძლიერება იქნება. ზედაძის პროდუქტებზე გაძლიერებულია 15%-ით, ხორცის პროდუქტებზე 14%-ით და საინტერესოა რომ დადგინდა რომ წინა წელთან შედარებით პურის ფასი გაძლიერებულია 5%-ით, მაგრამ წონა არ არის აკაპანისტინებული. სუდი ის არის რომ ვერ დაადგინა ვერ წინა ხელისუფალმა და ორგანიზაციამ რომელსაც ევალებოდა მისი დადგენა რატომ რამ გამოიწვია მისი თუმცა ჩემის ჩემის შეფასებით ძალიან შემცირებული ეს გაზრდების პროცენტი იმ და პირდაპირ გეტყვით რომ კარგად ვიცით ხო ახლა მოსახლეობა მლავაში 80%-ით გახდა და არის სტაბილურად ეს უკვე 25%-ია და ჩვეულებრივი პური მაღაზიებში რომლებიც 80%-ით და ну 95-ზე ნაკლები ნამდვილად არის წაცეთ გასაგებ ობიექტზე. Ну ალბათ წარმოების ფასები ანგარიშა თუ როგორ არ ვიცი. Ну ყველა შემთხვევაში ესეთი მონაცემები. ახლა საინტერესოა როგორი შეფასება დადო და წლიური ინფლაცია გამოიყვანეს 6.4%. საინტერესოა როგორი მდგომარეობა საერთოდ მსოფლიოს სიმშიდის ინდექსის გაანგარიშებით ჩვენ ვართ 29 ადგილზე. ანუ უსწრებთ ცოტათი აფრიკის ქვეყნებს და იმას. ასევე UNICEF-ის კვლევის მიხედვით, ეს ბავშვთა საერთაშორისო ორგანიზაცია ჩატარებულია კვლევა დაწყებულია 2009 წლიდან და 2015-2017 წლის მონაცემებით სამჯერ არის გაზრდილი
უკიდურეს სიღარებეში ყოფი ბავშვთა რაოდენობა 6.8% შეადგენს. და საერთოდ სიბაალების დონის დაბლა ბავშვების 27.8%-ამდე, 28%-ამდეა. და თუნდაც გამოაქვეყნა ეს მონაცემები ეს ორი დღე რაღაც, ну ამ ფონზე რა თქმა უნდა უხერხულია ჩვენი კანონმდებლების ზოგიერთი მაგალითის განცხადება, რომ საქართველოში თუმცა ბავშვები არ შიმშილობენ და ზრდაც. ну ამ კუთხით ჩვენ გვაქვს ცუდი ვითარება. ეხლა ვიტყოდით, რომ რა შეეხება ინვესტიციებს, ასაც უნდა ველოდოთ. ამ კუთხითაც სავარაუდოდ ამ წელიწადში არ გვექნება ჩვენ კარგი შედეგი, ну მე ვეყნობ იმას, რომ ну ქვეყნდება სხვადასხვა სტატიები პოლიტიკური კუთხით, ანუ თავრობის კუთხით. ეხლა დღეს გამოაქვეყნა ბუმბერგმა, თუმუშინ გამოაქვეყნა და დღეს დაბეჭდეს ბუმბერგში, რომ საქართველოში უნდა რაღაც ამერიკა მიიღოს რაღაც სათავე ახსოთან მახსოვს, მაგრამ ზოგადად რომ ჩრდილოვანი მართველი და ну რა, ну ყველა შემთხვევაში ახლა ეს პოლიტიკური კუთხე ამი არ შევეხები, მაგრამ საინვესტიციო პოლიტიკაზე ასეთი სახის სტატიები, რომლებიც ებეჭდათ ბუმბერგი, ყველა ვიცით რომ ძალიან ახლეს გავლენას პირდაპირ ინვესტორზე ძალიან ცუდია. ამიტომ გამომდინარე აქედან მინდა იმედი თვალით შევხედოთ, რომ აიცი იქნებ ჩვენ საარჩევნო წელიწადში ვიმყოფებით, ხდებათ პოლიტიკური სიტუაცია რა მდგომარეობაშია. დღეს ლარი ასე თუ ისე სტაბილურდება და მქონდა ჩვენ ამის პროგნოზი, თუ ესე იქნება, მაგრამ შოკები არის მოსალოდნელი, მოკლევადიანი ვეძახოთ ამას. ისე პოლიტიკური კუთხიდან გამომდინარე არ გამოვრიცხავთ, რომ თუ რაიმე ექსცესები მოხდება, რა თქმა უნდა ეს იმოქმედებს ლალის კურსთან მიმართულებით, თუ რამე არ მოხდება, ესეთი პროგნოზი გვაქვს ჩვენ ახლა ჩვენს ორგანიზაციას დადებული, რომ სადღაც მარტის თვის ბოლოდან, ნუ აპრილის თვიდან იქნება უკვე ფასებზე სტაბილიზაცია, ანუ ინფლაციის მაჩვენებელი შემცირდება. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, მინდა მოსახლეობას ვუთხრო, ფასები გაიაფთება. არა ბატონო, ფასები დარჩება ოდნავ მაღალი, ნუ მეტის გასა შეჩერდება. და იმას გამოვთქვათ, რომ 18 მარტის სტომაზე ეროვნული ბანკი ალბათ 0.15 საბაზისო პუნქტით მაინც დააკლებს აი ამ რეფინანსირების განეკვეთს. და ცოტა ამას იმედს გვიყურებთ, ჩვენებს იმას, რომ წარმოთხოვნა შემცირდება და ამის იზრდებული იქნება ფული შეუშვან ეკონომიკაში. და დღეს გვაქვს ძალიან ისეთი მდგომარეობა ამ კუთხით. ალბათ ბატონო ნიკოლოზ, ესეთი ამწურავი პასუხისთვის ბატონ გიორგისთან გადავალ შეკითხვით. ბატონო გიორგი, აქ საუბარი იყო ეკონომიკაზე და საერთოდ ეს სტატისტიკური მონაცემები რომ გამოქვეყნდა, თვითონ თავრობა გამოვიდა და ამაზე დიდი ოვაციებით შეხვდნენ, რომ ძალიან დიდი იმაზე დიდი არის, ვიდრე დაუშვათ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა გამოიყვანა პროგნოზი. თქვენ როგორ ხედავთ ამ ზრდას, რამდენად ანალოგიური შეკითხვა მინდა, რამდენად ინკლუზიურია და სოციალურად შეჭირებულ ადამიანებს რამდენად მიზიზა, რამდენად ფონი არის საქართველოში შექმნილი იმისი, რომ შეიძლება თითეული ეს პროცენტული ზრდა მონაწილეობდეს მათ ცხოვრების გაჯასაღებაში? არის თუ არა, გრძნობს თუ არა ჯიბეზე, მაცივარზე და ასე შემდეგ, თითეული ეს ადამიანი, რომელიც პრინციპში გარდაიცვალა კიდევაც ბევრი შიმშილით და ბევრი კვლევებია იმის დაკავშირებით, რომ საქართველოში ბევრი შიმშილობს და კვდება შიმშილით. კი ბატონო, რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს, არსებობს ეს ძალიან საინტერესო გამონათქვამი, ძალიან ცნობილი ფრაზა სტატისტიკაზე: თუ კი მე ჩემ ცოლს ვცემ დღეში სამჯერ, ხოლო ჩემი მეზობელი არც ერთხელ, გამოდის, რომ ჩვენ ორივე დღეში ორჯერ ვცემთ, თუ რაღაც ესეთი საშუალო სტატისტიკური. ამიტომ ძალიან სწორი შენიშვნა იყო თქვენი მხრიდან, როდესაც თქვენ საუბრობთ, რამდენად ვთქვათ ეს ყველაფერი არის ინკლუზიური. ინკლუზიური ცალსახად არ არის, იმიტომ რომ ციტოლ ჩვენთანი ხედავთ, ყოველდღე რა ხდება ჩვენს ირგვლივ. მე ძალიან კარგად მესმის, რომ თქვა ციფრები, სტატისტიკი და ასე შემდეგ, შეიძლება ძალიან ბევრი მანიპულირების ჩატარება, თქვა იგივე გამოყვანის მეთოდოლოგიაში, დათვლის მეთოდოლოგიაში და ასე შემდეგ. და ციფრებით საუბარს ალბათ ბევრად უფრო ეფექტური იქნება, თუ კი ეს ადამიანები, რომლებიც ოვაციებს გამოხატავენ, გამოდიან თქვა სხვადასხვა კომენტარებით, რომ თურმე საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ და ასე შემდეგ, უბრალოდ გამოვიდნენ თავიანთი ოთახებიდან, გადმოვიდნენ თავისი მანქანებიდან და გაიარონ ქუჩაში და დაინახავენ აბსოლუტურად სულ სხვა რეალობას. იმიტომ რომ ის თუ კითხვათ, რომელიღაც კომპანია აღმოჩნდა წარმატებული და ამ კომპანიის მოგებამ რაღაცა თქვა მოახდინა ეფექტი საერთო ფონზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს საერთო, ასე ვთქვათ,
ქონება თუ ეს საერთო მოგება იქნება ყველაზე გადანაწილებული. თვითონ ჩვენთაგან ებზნოთ ყოველდღიურად რა ხდება ჩვენ ირგვლივ, რა გარემოში გვიწევს ყოფნა და რა ეკონომიკურ ზდაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი მაშინ, როდესაც ქვეყანაში უბრალოდ ადამიანები შიმშილით იხოცებიან, მაშინ, როდესაც გეუბნებიან, რომ 67,000 ბავშვი შიმშილობს ყოველდღიურად. შიმშილი მარტო იმაზე არ არის საუბარი, რომ თქვა შეიძლება პორივარ შეჭამოს ან პიურევარ შეჭამოს ან რაღაც გავსი. შიმშილი არის მაშინ, როდესაც ბავშვებზე არის და ბავშვთა განვითარებაზე არის საუბარი. მას სჭირდება ძალიან ბევრი საკვები, ასე ვთქვათ, ინგრედიენტი, რომელიც მან უნდა მიიღოს იმისათვის, რომ კალორიები, რომ მოხდეს მისი სრულფასოვანი განვითარება. თუკი ბავშვი ჭამს ყოველდღე პირობითად მაკარონს ან ყოველდღე ჭამს პიურეს, ეს იმას აღნიშნავს, რომ ეს ბავშვი არ შიმშილობს. იმიტომ ჩვენ საუბარი გვაქვს ქვეყნის მომავალზე. ჩვენ საუბარი გვაქვს იმ ადამიანებზე, რომელიც ხვალდაზე დიდრებო და ასე შემდეგ წარმატებულ ადამიანებს მოგმართავთ თქვენს, რომ თქვენი შვილების გვერდით უნდა იცხოვრონ ამ თაობამ. გინდათ აგენთ, ან მაშინ ეს ხალხი უნდა გავყაროთ საქართველოდან. ან რაღაცა უნდა გვოუხერხოთ ამ ადამიანებს. ან სამუშაო ადგილები მოიწოდოთ. ხო, ეს საერთოდ აბსოლუტურად შოკის მომგვრელი იყო. აი, ფაქტობრივად თუ დაუშვათ თავისუფალ ბაზარს ჩავრთავთ ეკონომიკაში და მოხდება სრული იმ აქტივებს ის სიმდიდრის მიცემა მოსახლეობისთვის, მაშინ ყველა პრობლემა უნდა მოხდეს. ეს კიდე ცალკე მიმართულებაა და თქვენი ოპტიმიზმი ძალიან კარგად მესმის, იმიტომ რომ ეს არის თქვათი სიმდიდრე, რომელიც აბსოლუტურად გაჩერებულია დღეს საქართველოში. ეს არის შენობები, მიწები, კომპანიები და ასე შემდეგ, რომელიც არის აბსოლუტურად გათიშული ეკონომიკური აქტივობიდან. და ამის პრივატიზება და ასე შემდეგ, ამ თემაზე ძალიან ბევრი მოსაზრებები არსებობს და მათ შორის რა თქმა უნდა მეც ვარ მომხრე იმისი, რომ ეს ხონება უბრალოდ გადაეცეთ ადამიანებს და რაღაცაში გამოიყენონ, ბოლო გაყიდიან, ვიღაცა იყიდის, ვიღაცა გაერთიანდება, ვიღაცა თავისას ვთქვათ ძალებს გაერთიანდება, ვიღაცა იმის. ხო, ღარიბი არ იქნება მინიმუმ. კი ბატონო, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება ორი რამ. ორი კომპონენტი. ერთი ეს არის, რომ ყოველთვის უნდა მიხვდე და გაიაზრო, რომ ეს საწუხაროდ, ასე ვთქვათ, დღემდე ვერ მოხდა ვერც ერთი ხელისუფლების პირობებში და მათ შორის დღესაც. და მეორე ეს არის ნება, რომ უნდა ქონდეს სახელმწიფოს, უბრალოდ ხელისუფლებას ნება იმისი, რომ ეს კონკრეტული ნაბიჯი გადადგას. არ ვიცი რატომ არის ეს ყოველფერი გაჩერებული და ასე ვთქვათ გატანილი რაღაც ყოველგვარი ეკონომიკური აქტივობებიდან, მაშინ როდესაც ქვეყანაში უბრალოდ ადამიანებს მარტივად არის საქმე, შია. ამას წინათ იყო ერთ-ერთი სოფლიდან იყო სიუჟეტი, სადაც მოხდა რაღაც გახშირდა ქურდობები და ასე შემდეგ. ბოლოს ჩამოთვალეს რა მოიპარეს ამ ადამიანებმა. აღმოჩნდა, რომ მოიპარეს ფქვილი, მოიპარეს გუდის ყველი და ასე შემდეგ. ამ ადამიანს შია, ის არ არის ქურდი, ის არ არის, დამნაშავე რა თქმა უნდა, როდესაც ახლა სულთა იურიდიული თვალსაზრისით რომ შეხედო, რა თქმა უნდა, დანაშაულია, როდესაც ქვის ნივთს კიდევ ხელს და მიიგაქ და ძალიან კარგად მისმის, მაგრამ შია. ძალიან მარტივად არის საქმე. მოდი სანამ ეს ადამიანის ციფრი კიდევ უფრო გაზრდილა და საბოლოო ჯამში მიგვიღია რაღაც ისეთი სახალხო ბუნტი, რომელსაც ვეღარაფერი და ვერ არის გააკონტროლებს, იქნებ რაღაც რაღაცები შეიცვალოს, რაღაც მიდგომები შეიცვალოს, დამოკიდებულებები შეიცვალოს, საიმისოთ, რომ უბრალოდ არ შეიძლება ამ ქვეყანაში ადამიანი ამ ყოფო ესეთი გაჭირებული, მაშინ როდესაც ამ ქვეყანას უამრავი რესურსი აქვს. და პლუს მეორე მომენტია, რომელსაც ასევე მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის თვითონ ბუნება და შინაგანი მე ქართულის. ქართული ამაყი ადამიანი, არ შეიძლება ქართული ესე დააჩაჩანაკო, როგორც დღეს არის. არ შეიძლება, რომ ყველაზე ელემენტარულ სიტყვა, ალბათ შეიძლება ბევრისთვის ფუფუნების საგანი არის ესეც, მაგრამ არ შეიძლება, რომ ბებია და ბაბუა მიდიოდეს შვილის შულთან და უბრალოდ კამფეტის საყიდელი ფული არ ქონდეს. იმიტომ რომ მასაც თავისი სიამაყე აქვს, რაცა უნდა ასაკში იყოს და ასე შემდეგ. არ შეიძლება მამა ოჯახში მიდიოდეს ხელსარიელი. და დედა უყურებდეს, როგორ იძინებს მისი მშიერი შვილი. ჩვენ თავს ვიწონებით 5.2%-იანი ეკონომიკური ზრდით. ხო, ეტყვით და თამაზ. ბატონო, დროს ბედნიერია, ვიღაც გამოდის ავტომანებთან. ხო, ესეულები არა. ბატონო, რეკავ ჩვენ აქ საუბრობდით манипуляციაზე, ციფრებით манипуляციაზე. ბატონო ნიკოლოზ მას, ბატონო გიორგი მას ახსენა, რომ აქ ინფლაციაზე, რომელიც პრინციპში 2000 манипуляციაზე თუ საუბრობთ, დავიწყოთ ალბათ ეკონომიკური ზრდით, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩამოვაყალიბებ, ისე თქმა მინდა, ანუ манипуляციები ხდება ციფრებში, ხო? თუნდაც დავუშვათ ეკონომიკურის და გვაქვს კი 5.2%, ასევე მინდა შევეხო აქ, შევეხო ჩვენ ინფლაციას, ხო?
სასუსტო კალათა, თვითონ სამხარებლო კალათა, რომელსაც ერთნობა და რომელთა შეწონილიდან გამომდინარეობს ინფლაცია, წლიური იქნება, ეს თვიური იქნება, შეცვალეს ორი ძირითადი ელემენტი. ეს არის ამოიღეს ადგილობრივი წარმოების სიგარეტი, ხო, თამბაქო და ჩაანაცვლეს ჩვეულებრივი ცხოველის საჭმელით, ხო? ამ შემთხვევაში ძალის საჭმელით. ეს ამან პრინციპში ხა დავთვალეთ და საერთოდ წლიურ დონეზე 0.7% და 0.1% 0.1% თვითონ იმაზე იმოქმედა, რა ქვია, გავლენა თვითონ საერთო შეწორებზე, ხო? ანუ რასთან გვაქვს საქმე, რატომ ხდება ესე მანიპულირება, თუნდაც უმუშევრობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მოდი, ძალიან მარტივი, ძალიან მარტივი ენით აუხსნათ ყველაფერი, რაც ხდება. 5.2% ეკონომიკური ზრდა, რატომ ჟღერს კარგად და რატო ეამაყებათ, რომ 5.2% გვაქვს ეკონომიკური ზრდა? მაგალითისთვის, შედარებისთვის, შეერთებულ შტატებში ეკონომიკური ზრდა იყო 3%. ახლა საქართველოში არის 5.2%. ანუ უფრო შეხედო სადმე, ვფიქრობ, რომ ამერიკაზე უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. და დავაყენებთ ორი ქვეყანა და ვაჯიბრებთ. აა, ნუ თუ მაგალითისთვის მოვიყვან, მაგრამ რეალურად ხდებოდეთ, ხო? ეს მოდი სინამდვილეში რა ხდება, მოდი ამას გეტყვით და მე მივხვდით, ვის უკეთესი ეკონომიკური ზრდა აქვს. ეს მუშო რაღაცა ცაში დახატული რიცხვი კი არა, ეს არის თითოეული ადამიანის შემოსავალი ერთად აღებული, რა. ამერიკაში ერთ ადამიანს შემოსავალი გაეზარდა $1800 დაახლოებით, ამ 3%-ით რო გაიზარდა მათი მუშო. საქართველოში 5%-ით რო გაიზარდა ჩვენი მუშო, საშუალოდ უნდა გაზრდილიყო თითოეული ქართველის შემოსავალი $200. რა უფრო დიდი მონაცემი, $1800 თუ $200? ეს კიდე საშუალო ფიქრების ხალხი შეგვეხმარება, ის ვისაც $200 გაეზარდა. ხო, ნუ რა მაინტერესებს? მაგას ვიცხე რა. ანუ როგორი ჯობია, რომელი მონაცემი ჯობია? მე არი მართლა ესეთი. აი თქვენ მითხარით, რომელი მონაცემი ჯობია $1800-ით რომ გეზდება დოვლათი თუ $200? სამწუხაროდ არც ერთი ექსპერტი არ უყურებს იმას, მუშუპო რო იზდება, მის პარალელად ასევე იზდება საგარეო ვალი. რა თქმა უნდა, აი ამ კონკრეტულ ფაქტს ეძება, იხარჯება, იზრდება. რომ მოვაზინე კონცენტრაცია, რა ჯობია? აი თქვენ მითხარით, ჩემთან ერთად ხართ გადაცემაში, $1800-ით გაგეზარდო შემოსავალი, ეგ ჯობია თუ $200? მე 1800-ს ავირჩევდი სამსახად. მე მგონი ამ პასუხი ამ შეკითხვაზე უმარტივესი. ძალიან მარტივი. ანუ მარტივი. სპეკულირებენ იმ რიცხვებს წარმოაჩენენ, რომელიც ადამიანის ხურისთვის მოსასმენად სასიამოვნოა. ხოლო რეალობა იჭკმალება ამ შემთხვევაში. არ შეიძლება გეამაყებოდეს, რომ შენ $200 გაზარდე ქვეყნის დოლარით თითოეულ ადამიანზე. ამ დროს იძახდე, რომ ამერიკაზე მაღალი ზრდის დები მაქვს ეკონომიკაში და ამერიკაში $1800 იზრდებოდეს ადამიანზე შემოსავალი წლიური, ხო, თქვათ იგივე მშპ-სთან მიმართებაში GDP per capita. ეს ერთი საკითხი მაგალითისთვის, ხო? მეორე საკითხი არის ის საკითხი, რასაც თქვენ შეეხეთ, გადანაწილება ამ რესურსების. შეერთებულ შტატებში უმუშევრობის დონე საქართველოსთან შედარებით არის მიზერული, 4%-ზე არის დაახლოებით. ჩვენ დაახლოებით 1/9 საქართველოს მოსახლეობის გრძნობს თავს უმუშევრად. მინიმუმ. ხო, და როგორ აკალდებიან ამას, ყველა ვიცით, რომ ოფიციალური სტატისტიკით ჩანს, რომ ქალაქ თბილისში უმუშევრობა უფრო დიდია, ვიდრე რეგიონებში და სოფლებში. სოფლა დასაქმებული 80%-ზე მეტია. სოფლა დასაქმებული გეთახმებით არის 80%-ზე უფრო მეტი ოფიციალური სტატისტიკით. აი კიდე ერთი რიცხვი, რომელსაც ვახარებთ ხალხს, რომ ქართულ სოფლებში დასაქმებული და რა, მოსახლეობის 80% არის დასაქმებული. სიონდოში რა ხდება? თქვენ თუ გაქვთ მიწის ნაკვეთი, იქ ბოსტანი გაქვთ და ჭარხალი და კომბოსტო მოყავთ, რომელსაც მე ოჯახში მოიხმართ, ხო, ავტომატურად ქფლის სახელმწიფო შენ დასაქმებული. ნუ ეს ყველასა ოჯახში დაცინოა, ფაქტია. დაცინოა. ნებისმიერი კვლევა რო აიღოთ ადამიანები მოსახლეობის კვლევის მიხედვით 60%-ამდე ის კი არა, მე უნდა გითხრათ, გრძნობს თავს დაუსაქმებლად. ეს კიდე ერთი манипуляция, რომელთაც ადამიანს, აი ხო, უბრალოდ თვალებში რო უყურებ ადამიანს და უნდა შენ დასაქმებული ხარ და ამ დროს მთელი წელიწად სახშირზე ხარ და ერთი თვე მიწას ამუშავებ და ერთი თვე მერე მოსავალი უნდა მოკრიპო იქიდან, ასეთ ადამიანს დასაქმებულობის დაძახება ცოტა სასაცილო მითუმეტეს ისეთ შემთხვევაში, როდესაც ამ ადამიანის მიერ წარმოებული პროდუქცია ძალიან მიზერულია, ის იმისთვისაც არ არის საკმარისი, რომ რაღაცა ოდენობით გაყიდოს და მე კეთილდღეობაში იცხოვროს.
მაგრამ სულ ყოფილი იყო ბევრი დიდარი ფერმერი საქართველოში, კიდე ითხოვდა ადამიანებს, ხო როგორ არა დასაქმებულები არიან ბოლო. საქმე გვაქვს ჩვეულებრივ შინამეურნეობებთან, რომ ადამიანები ოჯახისთვის რაღაცას მოიხმარენ და მოხავთ თავისი ბოსტანში, რომ შიმშილით არ მოკვდნენ უბრალოდ რა. მაგრამ ნუ ეს შიმშილით ვარ კვდებიან, თურმე არ არის შიმშილობა, ეს შიმშილობა არის, როცა კვდება ადამიანი, როგორც გავიგეთ ჩვენ. ზოგ შემთხვევაში ეგეც არ არის. კი ბატონო. ანუ მანიპულაციის მიზეზი მე როგორც საუბრ რა თქმა უნდა თვითონ ჩვენგანმა ვიცით, მაგრამ საზოგადოებას ეს უნდა აღიაროთ, ეს არის ის, რომ საზოგადოებამ არ გული ალბათ ბუნტი არ მოაწყოს, ხო? კი არის ელემენტია, რა უნდა უთხრა, ქვეყანას რომ კარგად ხალხს უნდა ეუბნები, რომ კარგად მიდის საქმე ხალხო, ჩვენ და 5%-იანი ეკონომიკური ზრდა არის, ნახეთ ევროპელებს უმრავლესობა ქვეყნებში ნაკლები აქვთ. ეხლა რა არის სინამდვილეში? ჩვენ თუ 200-200 დოლარი გვზარდეთ ქვეყნის ეკონომიკა ყოველწლიურად, ოღონდ ვიქნებით ჩამორჩენილი და ღარიბი ქვეყნების ჩამონაკლისში მყოფი სახელმწიფო. თუ ჩვენ გვინდა მაგალითისთვის, რომ ევროკავშირის ერთ-ერთ უღარიბეს ქვეყანას, ბულგარეთს დავეცივით ეკონომიკის განვითარებით, არა ზრდის ტემპით, არა თითოეულ ადამიანზე ეკონომიკის დოვლათის, ანუ დოვლათის ზომით რა, რომ თითო ადამიანზე იმდენი დოვლათი მოდიოდეს, როგორც ბულგარეთში. ეს ყველაზე ღარიბი ქვეყანა ევროკავშირის, ხო? მაშინ ჩვენ როგორც მინიმუმ ორციფრიანი ეკონომიკური ზრდა გვჭირდება, ანუ 10-11% როგორც მინიმუმ წელიწადში ეკონომიკური ზრდა გვჭირდება, მინიმუმ 10-15 წლის განმავლობაში ზედიზედ. ხოდი მოსახლეობას ისიც უთხრათ, რომ ეს არის შესაძლებელი. როგორ არ არის შესაძლებელი, უბრალოდ ამას მართლა ჭირდება რაღაცა რაღაცების გაკეთება, უბრალოდ დილით 10 საათზე სამსახურში მისვლა და საღამოს 6 საათზე ქუდის დახურვა და გამოსვლა კი არა, რაღაცებს კეთება ჭირდება რა. ამაზე ჩვენ ძალკე გადაცემებში მქონდა საუბარი, არც თუ გვექნება შესაძლებლობა კიდევ ვიტყვით, მაგრამ რეალობა არის ეს, რომ ჩვენ თუ გავაგრძელებთ 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, ვერ სულ ყოველთვის ქართველი საქართველოს მოქალაქე იგრძნობს თავს უფრო ღარიბად და დაჩაგრულად, ვიდრე მის დასავლეთი უახლოეს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში მცხოვრები ადამიანები. 20 წლის მერე, რაც არ უნდა ესე 5-5% ფირთადებოდეს, 20 წლის მერე ბულგარელიც, რუმინელიც უფრო კარგად იცხოვრებს და უფრო დიდი კეთილდღეობის პატრონი იქნება, ვიდრე ნებისმიერი საქართველოს ნებისმიერი არა ახლა არის ობჟექტარული ძალიან კიდევით, მაგრამ როგორც ვიდრე საქართველოს საშუალო მოქალაქე. აი ამას ვიძახი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, მეორე საკითხი, რომელიც თქვენი კითხეთ, ინფლაციასთან დაკავშირებით. ხო, ბატონო ნიკოლოზმაც აღნიშნა იქ საკმაოდ საინტერესო მანიპულაციები, მეც ვერ მივხვდი ზუსტად პურის ფასი როგორ შეიძლება იყოს 5% გახდები, როცა თელმა საქართველოს მიწის პური რა ღირდა მასთან უბანში ყოველდღე ჩადის ადამიანი და პური არ არის მაგალითად პოპულარების საგანი, ხო? ყოველდღე ბილეთის ბეჭედი, რომელსაც ქორწინების ხიბულობს ადამიანი, ეს არის ისეთი ნივთი, რომელსაც ყოველდღიურად ხიბულობ მაგალითისთვის ჩემთან ეზოსთან 80 კაპიკილი და პური. ახლა 84-ი და ახლა ღირს ლარი. ხო? მე კიდე უნდათ გაზრდა, მაგრამ იფიქრეს, ვაი, ლარს არ გადავაჭარებებო და ზონაში ამცირებს. ეს ზონის შემცირება რას ნიშნავს, რომ ნაკლები რაოდენობის ფქვილს ხარჯავს და ინგრედიენტებს და ჩათვალე უფრო მეტ ფულს იღებს, ანუ რეალურად კიდე უფრო გაზრდა. რა ფენომენთან გვაქვს საქმე, როდესაც ამოიღეს თამბაქო სამხარო კალათიდან? ხელოვნურად შეამცირეს ინფლაციის დონე. აქ აი ამ ხელოვნურად შემცირებაში კიდე იტყვი რა რაღაცა ლოგიკაა, იმიტომ რომ რეალურად რომ გამოჩნდეს, რომ ინფლაციის დონე არის ორ ნიშნა, ანუ 10% ან რაღაცა ეგეთზე რომ მივიდეთ, შეიძლება ამან გამოიწვიოს გარკვეულწილად პანიკა და დესტაბილიზაცია ეკონომიკის. ნუ კიდე შეიძლება თქვა, რომ აი თავრობა კეთილშობილი მიზნების გამო აყალბებს ამ მონაცემებს, მაგრამ მე როგორც პროფესიონალი ეკონომისტი სინდისი არ მომცემს უფლებას, რომ მოვიტყუო და ვთქვა, რომ ეს რეალური მონაცემი არის ინფლაციის. ამიტომ მეორე პრობლემა დგება. საკუთარ თავსაც ატყუებენ, იქ ხო ეს უცხება ამ მონაცემს, რომ და სხვა უცხებებს ვალდებულება აქვთ ეკონომიკურ გუნდის წევრებს, რომ ამ მონაცემით იხემძღვანელონ. თუნდაც ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკიც, ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო, ხაზინა საქართველოს და ასე შემდეგ, რომლებიც უკვე არა ჯანსაღ ნაბიჯებს დგამენ ინფლაციის ტარგეტირების მიმართულებით. აცდენილები არიან რეალობა შესაბამისად ეკონომიკაში. როგორც ავადმყოფ ჭირდება სწორი დიაგნოზი, რომ სწორი მკურნალობის მეთოდი დაუნიშნო, ისე ჭირდება ეკონომიკასაც სწორი გაზომვა, რომ სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. აი ეგ არის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა ასევე. ბატონო.
მე ერთს ვიტყოდი, როდესაც საუბარი იყო ამერიკაში შედარებით დაბალი ეკონომიკური ზრდაა და იქ შემოსავალი იმატებს, ახლა რატომ სულ ამბობდა, უნდა იცოდეს მოსახლეობა, რომ მშპ-ს, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტის და უკვე 90-იანი წლების შემდეგ აღარ არის კორელაციაში ადამიანის კეთილდღეობასთან დაკავშირებით. ადამიანის კეთილდღეობა და იქ რომ მიმატებს ეს ყველაფერი შემოსავალს, პირდაპირ დამოკიდებულია მწარმოებლობაზე. დროის ერთეულში რაც მე პროდუქტს და აწარმოებ და მომსახურებას რაც მეტია, აი მაშინ ახალ წარმატებული. მოდი ახლა აი მაგდროა სავალო მდგომარეობას, სწორედ ამიტომ არის ეს ყელყელაობენ და ეკონომიკურ და გვატყვილებენ პირდაპირ ახლა. მე არ მინდა მოსახალი რაღაცა იზრდება. აი თუ შეიძლება ეკონომიკა გაიზარდოს 2% ჯობდეს და აი ეს გაიზარდოს შესაძლებელი ამის და იმის დასაც იწვევს ეს. როდესაც წარმოებულობა, ანუ წარმოებული პროდუქციის რაოდენობა იმატებს, გაყიდვები იმატებს დროის ერთეულში, მომსახურება იმატებს, აი მაშინარი მეტი. ნაკლები ბრუნვის კოეფიციენტი. აი მაშინარის მეტი შემოსავალი, მაშინარის დასაქმება მეტი და აი მაშინ კეთება მაგ ჩვენთან, არ ვიცი ახლა თუ როგორ აქვეყნებ, რა საქმეა მონაცემს, ყველა შემთხვევაში ჩვენ რა ასხედავთ. ამ წარმართული ეკონომიკური პოლიტიკით, ნუ თუნდა ფულად საგაიტო პოლიტიკით, დაცარიელდა კომერციული ეს მარკეტები არენდებისგან, მოიჯარეებისგანაც არიელდება, სამშენებლო სექტორი, რომელიც წარმატებული იყო და ვითარდებოდა ამ რეგულაციებმა და ცესხების აღზრდამ უკან ჩამოწია. ხო და ნუ ახლა ვიავაყოთ რომ თურმე ბანკანების ექსპორტი ისიც რეექსპორტზე შემოტანა გატანაზეა საუბარი და ბიუჯეტში ერთი თეთრი ზარმის ფაქტორად ფიქსირდება და თურმე კარგი აქეთ რომ ფული სადა 300-400 დოლარი ჩადეს ადამიანის ჯიბეში რომ მას გარე და იგივე თქვა რომ თამბაქოს თემა სათო ამოიღეს თამბაქოზე იმენ გაზარდა სახელმწიფო აქციზი ეს მნიშვნელოვან ცვლილებას მიცემდა, იგივე თქვათ აი ამ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელიც შემიძლია ზუსტი მონაცემები კი საერთოდ მე თვითონ ვარ მოხარებული თამაქოსი და პირდაპირ გეტყვით, რომ 2000 13 წლიდან დღემდე ზუსტად 100%-ით, ანუ რაც ღირდა 3 ლარ ნახევარი, დღეს ზუსტად იგივე პროდუქტი ღირს 7 ლარი. ზუსტად 100%-ით არის მომატებული. ბოლო დაახლოებით ერთი კვირა თუ ხო ამ სტატისტიკურ მონაცემს გავყოფთ ასე ვთქვათ წლების მიხედვით, მაშინ საფეურად უფრო მეტ და 2-ნიშნა ნიშნულს მივიღებთ, ასე ვთქვათ, მისი ფასი ზრდის და ეს თუ თან ამის ახსნა იყო საოცარი, რომ თურმე ჯანმრთელობაზე ზრუნავენ ადამიანები. მოხარება არ შემცირებოდა სიგარეტის რაღაცა. არასდროს უნდა გააძვირო. იმის მაგივრად რომ თქვა ცხოვრების ჩასაღის წესის პროპაგანდირება ხდებოდეს, ხდებოდეს უ სხვა რაღაცები სპორტული აქტივობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რო თქვა, ვინც ეწევა იმასაც ხო საინფორმაციო კამპანია უნდა იყოს, მაგრამ ვინც არ არის მომხმარებელი, ის არ გახდეს მომხმარებელი. ეს ყველაფერი არ ხდება პირიქით, შენ როგორ გახდი მომხმარებელი, ოღონდ აქციზის საკით შენ გადამიხადე ბიუჯეტში, შენ ბიუჯეტის განაწილება როგორ ხდება, ამაზე უკვე არაერთხელ ვისაუბრია, როგორც პირად ისე საჯარო სივრცეებში, ასე რომ ამ თემას აღარ ჩავეძიები ამჯერად. კი ბატონო, უბრალოდ მონაცემებს დაზუსტება ინფლაციის თემა, აღვწუროთ ინფლაციის თემა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და აზრი არის, რომ გაყოფილი იმიტომ თავრობა ერთი ძახის და რეალურად მეორე არის და ჯიბეზე კარგავს მეტყობა. ეს არის რომ 6.4% არის წლიური 2019 წლის წლიური დაფიქსირებული, მაგრამ ჩვენ კარგად ვხედავთ რომ თითოეულ პროდუქტზე ფაქტიურად გავარმაგებული არის ფასები და აქ საუბარი არის მაგალითად რძე ყველი და კვერცხი 15% არის გაზრდილი, ხორცი და ხორცის პროდუქტები 20%-ამდე გაზრდილი და 28%-ამდე. ხილბოსნეული არის 30% და 28% გაზრდილი, ასევე 14.2% არის გაზრდილი ხორცის და ხორცის პროდუქტები, თევზი 12.4 და შაქარი მთლიანობაში სასუსათო და უალკოჰოლო სასმელები არის გაზრდილი 11.3%. ორნიშნა მაჩვენებლები, რაც რეალურად რეალურად პრინციპში ასახავს რეალურ შედეგს და შესაბამისად კარგად ხვდებით თუ რატომაც სტატისტიკის საქმეს ამსახურა, რატომაც ამოიღო სიგარეტი თვითონ სამხმარებლო კალათიდან. ეს არის რეალურად შემცირების მიზეზი, იმიტომ რომ კარგად თქვა ბატონმა ირაკლიმ, რომ გარკვეული
მოსახლეობაში გაკვეული უკმაყოფილება ისედაც არ გაზარდა. კი ბატონო, კარგით, ეს იყოს ესე, მაგრამ ჩვენ კარგად ხვდებით, თუ რეალურად რა არის. ასევე გადავიდეთ მეორე თემაზე, ეს არის კორონავირუსი. პრინციპში უსამძიმრებო ჩინელ ხალხს გარდაცვლებიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი გარდაიცვალა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ეკონომიკა მჭიდრო კავშირში არის პრინციპში ექსპორტით მესამე ექვსე ქვეყანა არის ჩვენი მხრიდან ეკონომიკური კავშირით და იმპორტით მესამე ქვეყანა არის საქართველოსთვის. პრინციპში თუ დაუშვათ ესე გაგრძელდა ჩინეთის ეკონომიკა 0.5%-ით მესამე კვარტალში უკვე შემცირდება ეკონომიკას, რაც უკვე გავლენას იქონიოს მსოფლიო ეკონომიკაზე. პრინციპში 0.1%-ით შემცირება იწვევს ევროპას, 0.2%-ით შემცირებას, ხოლო სხვა ქვეყნებზე, რომლებსაც პირდაპირ ურთიერთობა აქვს, ეს ქვეყანა გახლავთ ავსტრალია, მასზე უკვე ორჯერ იზრდება ეს პირდაპირი კავშირი. რა შეეხება თვითონ ექსპორტ-იმპორტს, გაგვაჩნია ექსპორტ-იმპორტი და ექსპორტი ეს არის 858 მილიონი დოლარის ექსპორტი და 227 მილიონი დოლარის იმპორტი გაგვაჩნია. ძალიან კარგი ტრენდი გვაქვს ჩინეთთან, ზდის ტრენდი, ფაქტიურად ექსპორტის 14.15% გვაქვს წინა წელთან შედარებით ზრდა, იმპორტი 3% უფრო ნაკლები. ანუ ჩვენ უფრო კარგად ვითვისებთ ჩინეთის ბაზარს. და ასევე ტურიზმი გაკავშირებს, ხო? 58000 ადამიანი შემოდის ყოველწლიურად და დაახლოებით 125 მილიონ ლარს ხარჯავს საქართველოში. მეექვსე ადგილზე არიან ხარჯვის ოდენობით ტურისტებს შორის. ვიზიტორების ტურისტები არიან. კი, საკმაოდ ხარჯული ტურისტები არიან, იმიტომ რომ თვითონ ძლიერი ეკონომიკა აქვს ჩინეთს და რა თქმა უნდა თითოეული ადამიანი იქ ძლიერია. ეხლა არის რა თქმა უნდა იქაც ღარიბი, იმიტომ რომ სრულად კაპიტალიზმი არა ჩამოყალიბდა გარკვეული მიზეზების გამო და ამ ყველაფერმა იქონია პრინციპში. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ რომ გითხრათ საგარეო ფაქტორებთან დაკავშირებით, როგორი ქონია ჩინეთის და როგორი ქონია საქართველოსთან მიმართებაში კავშირს? ირიბი და პირდაპირი კავშირი რომ ავსნათ? დიახმო, გახსენებთ ამ ვირუსთან და დიახმო, კორონავირუსთან დაკავშირებით მე საკმაო პოსტები გამოვაქვეყნეს სოციალურ ქსელში და რომლებიც შემდეგ რამოდენიმე სააგენტომ გააცელა, ეს იყო რამოდენიმე კუთხით ვალაუდი, სოციალური კუთხით, კომერციული კუთხით და იყო პოლიტიკური კუთხით დანახული კორონავირუსი. Ну, ხარა, ის გამო გაჩნდა ეს კორონავირუსი ჩინეთში, მაინც და მაინც და არა ინდოეთში, რომელიც იქვე ახლოს არის და არამაკები ანტისანიტარია, ეს უკვე მარტის თვეში გამოჩნდა. Ну, ჩვენ უფრო აქცენტი მიდის იქად, რომ რაღაც შიდა პოლიტიკურ არეულობასთან არ იყოს საქმე მარტის შუა რიცხვებში. რა შეეხება როგორ გამოდის, თქვენ კარგად დაახასიათეთ, რომ ახლა ცოტა პროგნოზი არის ესეთი, რომ ჩინეთის ეკონომიკა შენელდება. მოდი ახლა ბევრი რომ არ ვისაუბროთ ამასთან, მოდი საქართველოსთან აურთიერთობ. პირდაპირ თქვა, ის ღვინო რაცგადეს ჩვენ იმ ექსპორტი მოიკლებს გაცილებით და საერთოდ სოფლიოში ჩინურ პროდუქციაზე მოსალოდნელ ძალიან დიდი ალბათობით, ნუ რაღაცებს ინფორმაციები გავთვალეთ. ძალიან დიდი ალბათობით ფასაი მოიმატებს ელექტროტექნიკაზე, როგორიც არის ტელეფონები, სხვა მოწყობილობები, ტელევიზორები, აი ტექნიკაზე. იმიტომ რომ ფაქტიურად ქალაქები არის გადაკეტილი, თუ კიდე სადმე იქაცხებულობენ პრევენციულ ზომებს და სამუშაო დროც შეზღუდულია უკვე და კარგად მოგეხსენება დაცვით ვითარებაში და გამოვითარებაში ეკონომიკის აღმავლობაზე საუბარი ზედმეტია. უკვე ქვეყნდება ფოტოები, ფაქტიურად ქალაქი, სადაც ახლა კარანტინი არის, ის 22 მილიონი ადამიანის ფარგლებში, ქუჩებიც არეალია საერთოდ. ხო, რომელი გაუძლებს ახლა ჩინეთი ამ ვითარებას? ძალიან რთული სათქმელია, მაგრამ უკვე დღესდღეობით მონაცემები გამოდის. იგივე მაკაოში, რომელიც სათამაშო ბიზნესის, აზატული თამაშების დედაქალაქთა წოდებული, ფაქტიურად დაიკეტა უკვე სამორინეები. ანუ შესაბამისად ჩვენ ქონდა გათვლა და უკვე ნავთობის ფასის დაცემაზე ეს გამოიწვია, იმან რომ ავიამიმოსვლების შემცირდა და კომპანიებს აღარ ჭირდება დამდენი საწვავი. 70%-ით შემცირდა, 80%-ით მაკაოში, ანუ ტურისტების ნაკადი ფაქტიურად განულებულია.
რაც შეეხება ავსტრალია ახსენა ბატონ მაღებხიამ, ავსტრალია ორჯერ მეტ იმას მიიღებს ამასთან დაკავშირებით, ავსტრალია არის ჩინეთის სანედლეულო ბაზარი და რა თქმა უნდა იქ თუ წარმოება არ იქნა, არც ნედლეული შეტანაც შეიზღუდება და უკვე მსოფლიო ბირჟებზე, სასაქონლო ბირჟებზე ჩინეთმა შეამცირა შესყიდვები იმ პროდუქციისა, იმ ნედლეულსა, რომელიც მას ჭირდება. შესაბამისად ნელ-ნელა მცირდება ჩინეთიდან ექსპორტიც. გამომდინარეა იქიდან, რომ ეს ჩინეთის ეკონომიკის შენელება პარალელურად გამოიწვევს როგორც საქართველოში, ნუ საქართველოში მცირედით, მაგრამ ჩვენთვის ეს მცირედიც ბევრია. კარგად მოგეხსენება და ბოლო პერიოდში, ბოლო ერთი წელიწადს დავანებოთ, ან ორ წელიწადში რამდენი თუნდაც ღვინის კონტრაქტი იყო გაფორმებული, ხო, საქართველოდან გადის ღვინო მასალები, გადის დაფნა დიდი რაოდენობით, რაც ფაქტიურად დაფნის ფასი რაც და გლეხმა. ეს შეიძლება მეტი იყიდო ბატონ ნიკოლას, იმიტომ რომ იფიქრო, რომ ანტისეპტიკები და უშვებს. ხო, ნუ ყველა შემთხვევაში ახლა თუნდაც კურნალობა მიდის, ახლა ნასვამ და იმათ ფერმენტი ძალა აქვს ცოტა რაღაც ღვინში და ამიტომ ღვინო მაგათ ძალიან ცოტა რაოდენობა თოს. ხა კი ხუმრეთ, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შეიზღუდება ეს სამწუხაროდ შეგვეზღუდება ეს ექსპორტი ღვინის და მინდა რომ ეს პროგნოზი არ ახდეს. ეს თუ რა თქმა უნდა ვირუსი, ვირუსმა განავზოს რა და ვერ ნახეს და ამჟამად სავარაუდოდ ვირუსი განავზოს და იმიტომ რომ ჩვენი ვარაუდით იქ ამ ვირუსს სხვა დანიშნულებით არის საერთოდ როგორც ალბათ ხა არ დავიწყე პოლიტიკური კუთხით. Tu საინტერესო რა მომდენიმე სიტუეთ იტყვი ამ ხედვასაც, ნუ ჯერეთი ასეთი ვირუსის გაჩენა არის ბევრი დახმარების და დაფინანსების და გრანტების წყარო ქვეყნისთვის ესეთი. მე კარგად იცით ვაქცინის შექმნას რამდენი დრო ჭირდება და ამასაც კომერციული კუთხით იმ კომპანიებისთვის, რომლებიც დაუშვათ მუშაობენ ამ თემაზე და შექმნიან ამხელა მოგებები უნდა გაკეთდეს ამაზეც და ბოლოს მე პოლიტიკური თემა გახსენე. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს შეიძლება იყოს ხელოვნურა წარმოქმნილი და არა. რა თქმა უნდა, ამაზე უკვე წერენ კიდევაც, ავსტრალიამ მიიღეს იგივე ვირუსი ხარობად აბსოლუტურად ერთ-ერთი, ეს არის სავარაუდოდ დიდი ალბათობით და მე ამას არ ვსვლელავს იმას, რომ ხელოვნურად არის და მე ვფიქრობ, რომ ეს ემსახურება ეგ პოლიტიკური ხელმძღვანელობის ცვლილებას, იმიტომ მე მოვიძიე ინფორმაციები და სადაც აღმოჩნდა იქ არის კომკავშირი და არის პარტია. ახლა თუ ვინმეს ადამიანები უყურებენ, ეს ძალიან განსხვავდება ადრე სესერეკა რუსეთში ყოფილი კომკავშირი და პარტია შორის. მაშინ კომკავშირი იყო მისი შვილობილი პარტიას და აქედან მიდიოდნენ პარტიაში. იქ აბსოლუტურად ორი დამოუკიდებელი ორგანიზაცია ერთდროულად იქნებოდა და მათი ხელმძღვანელები არიან ერთმანეთთან, ნუ დაპირისპირებაში. თუ ჩარხედავთ ახლა, ეგ უნდა მომხდარიყო როტაცია, ანუ მერი უნდა შეცვლილიყო იქ მთავრობა, როტაცია 6 წელი გავიდა და აი ამ დროს ხდება ეს აფეთქება, როტაციული ცვლილება შეჩერებულია და ვინც ხელმძღვანელობს აი ამ ოპერაციას, ქალაქის დაკეტვებს, იქაც ყველა არის კომკავშირის კადრები დაწყებული პრემიერ ჩინეთის პრემიერიდან და კულტურის მინისტრი და ტურიზმის მინისტრი და გამომდინარე, რომ ამხელა ბუმი ატყდა. ასევე საინტერესოა ის, რომ ამ კოროსავირუსის გავრცელების პირველი ინფორმაცია წყარო არა თვითონ ჩინეთი, არამედ სხვა სახელმწიფომ გააჟღერა ეს და რაღაც მანამდე, ამა 6 იანვრამდე მოხდა ბევრი რაღაც დაწყებული ირანის. ანუ ბევრი რაღაც დამთხევა, რისკის დამთხევა მოხდა. ხო, ამიტომ აქედან გამომდინარე არის ასეთი დამთხევები, ეს ახდება მსოფლიოში. ყველაფერი ეს გამოჩნდება სადღაც მარტისთვის ბოლომდე, თუ რას ემსახურებოდა ეს თემა. მადლობა. ბატონო ირაკლი, მოკლედ ჩვენ აგძალეთ ფრენები. ეს 29 მარტამდე არის აგძალული. და ასევე აგძალეთ ცოცხალი, მოკლედ შემოყავდა კუ და დეკორატიული თევზები ჩინეთიდან და ხორცით შემოდის. ხო, ხორცით შემოდის, დიახ, ხორცით შემოდის, მაგრამ სურსათთან დაკავშირებით პრინციპში არ მიუღიათ გადაწყვეტილება ჯერჯერობით, იმიტომ რომ ამბობენ, რომ შეიძლება სურსათზე ეს გადავიდეს. თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, როგორც საგარეო და უშუალოდ ამ კონტექსტში და შიდა თემას როგორ შეიძლება? დღესდღეობით ჩინეთი არის მსოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკა. შეერთებული შტატების შემდეგ ყველაზე დიდი ეკონომიკა მსოფლიოში გაჩნია ჩინეთს. ამ ვირუსმა გამოიწვია რამოდენიმე შედეგი. ჯერ ეს ერთი.
ელემენტარული ფსიქოლოგიური მომენტი არის, პანიკა, არავის არ უნდა ისეთი ვირუსი დაემართოს, რომლისგანაც ვერ განიკურნება. ამიტომ ბუნებრივია, რომ კავშირები ჩინეთთან შემცირდა. რას ნიშნავს ეს, რომ კავშირები შემცირდა? ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ჩინური პროდუქციის რეალიზაციაც შემცირდება მსოფლიო ბაზარზე. სავარაუდოდ ეს გამოიწვევს ჩინეთის ეკონომიკის გარკვეული დონის შემცირებას და თუ კი არის პროგნოზი, რომ მსოფლიო ეკონომიკის ზრდა უნდა იყოს 2.2%, ვარაუდობდნენ, რომ 2%-მდე დააგდებს ჩინეთის ეკონომიკური ზრდის შედელება. ეს ერთი. მეორე, ჩინეთი არის მსოფლიოში უდიდესი ნავთობის იმპორტიორი, იმიტომ რომ მას არ გააჩნია საკმარისი რაოდენობის საკუთარი ნავთობის რესურსები. ჩინეთი დღეში ახდენს 10 მილიონ ბარელზე მეტი ნავთობის იმპორტს დღეში. ეს არის დაახლოებით 3-4 მეტი ვიდრე შეერთებული შტატების ნავთობის იმპორტი. ორჯერ მეტი ვიდრე ინდოეთის ნავთობის იმპორტი და 3ჯერ მეტი თითქმის ვიდრე იაპონიისა და სამხრეთ კორეის ნავთობის იმპორტი. ჩინეთის ეკონომიკის ზრდის შეფერხება ავტომატურად ნიშნავს ნავთობის მოხმარების შემცირებას ჩინეთში. ანალოგიურად ის არის საკმაოდ დიდი მომხმარებელი სპილენძის და სხვა ფერადშენადობი ლითონების. ამან გამოიწვია ორი საინტერესო რაღაცა. ერთი ის, რომ ჩინეთის ეკონომიკის ზრდის შეფერხების გარდა ნავთობის ფასი დაეცა. თუ კი შარშან შემოდგომაზე ნავთობის ფასი ბარელზე იყო სადღაც $60-$70, დღეს არის დავარდნილი უკვე $55 პოემით. ეს ავტომატურად თან არტყავს რუსეთის ეკონომიკასაც. $55-ია ზუსტად. ხო, $55. რუსეთის ეკონომიკა მოგეხსენება საკმაოდ დიდად არის დამოკიდებული გაზისა და ნავთობის ფასებზე. ამ შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ იმ დიდ სავაჭრო საერთაშორისო ომში, რომელსაც აწარმოებს შეერთებული შტატები ჩინეთთან, აი ამ მე არ ვიცი ხოლმე ბუნებრივია თუ ხელოვნური ამბავი არის, ჩინეთი ფაქტიურად დამარცხებული გამოდის და მან ბევრი საუბარი არ აღჭირდება მაგაზე. ავტომატურად ორი შეერთებული შტატების ძირითადი გეოპოლიტიკური მოწინააღმდეგე, ეს არის ჩინეთი და რუსეთი, ამ შემთხვევაში საკმაოდ დაზარალებული გამოვლენა. ეს ერთი. მეორეს მხრივ რო გავითვალისწინოთ, ჩაულებრივი ფსიქოლოგიური მომენტია, მსოფლიო გეოპოლიტიკას თავი რო დავანებოთ და ეკონომიკურ ზრდას, ჩაულებრივ ადამიანს აღარც ჩასვლა უნდა ჩინეთში და ჩინური პროდუქტის ყიდვაც არ უნდა. ახლა მე არ ვარ ექიმი, არც ბაქტერიოლოგი არა ვარ, ექიმობაც არ არის საკმარისი, მაგრამ ბაქტერიოლოგიც არა ვარ და ბიოლოგიც არა ვარ, რომ ვიცოდე ეს ვირუსი რა გზით ვრცელდება, როგორ ვრცელდება, მე არ მინდა რა ეს რაღაცა ჩინური ტექნიკის შეძენა, სათამაშო სხივა, მაინც ფსიქოლოგიური მომენტი არის, რომ გირჩევნია სხვა ქვეყნიდან აიღო თუ იქნება ალტერნატივა. ყველა ასე არ მოიქცევა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩინეთის პროდუქციის გაყიდვები, მაგრამ ექსპორტი მისი რა თქმა უნდა შემცირდება და შემცირდება საკმაოდ საგრძნობლად. სავარაუდოდ ბოდიშით შემცირდება იმაზე მეტად, რა პროგნოზის დადეს, იმიტომ ეხა ახსენა ხო, დავუშვათ, არის ხალხი ეხა მე გვაქვს კავში და რეალურად ვინც ჩინეთთან ვაჭრობს, არა პრობლემა არა აქვს საქართველოს, არა მე მეშინია ფული ჩავის ხო, ვაი და რამე მოხდესო მარტშიო, რაღაც არეულობებია ისო და თო დავყარო საწავიდო. ეს ფაქტორია, უფრო მეტად ეს ფაქტორია ვიდრე ის, რომ დავუშვათ იმ შეძენილ ტარსაცმელს ვირუსი გამოყვება. თუმცა მეორე მომენტია ხეთ, საქართველოში შეიძლება იმდენად არ შემცირდეს ჩინური პროდუქციის რეალიზაცია, იმით ნუ შემცირდება, მაგრამ იმდენად არა, იმიტომ რომ ნუ ჩვენ ღარიბი მოსახლეობა ვყავს და ფული რო არ აქვს, ეს ბიტოია, ხო, იაპიანი რაღაცა ჩინური იაპიანი ნაწარმო შეიძლება, მაგრამ საქართველოს ჩინეთისთვის არაფერი არ არის. საქართველოს ჩინეთისთვის ძირითადი ბაზარი არის დასავლეთ ევროპა, შეერთებული შტატები, ავსტრალია და მდიდარი ქვეყნები. აი იქ კიდე მომხმარებელს აქვს მისი ფინანსური შესაძლებლობა, რომ ჩინურს ამჯობინოს პირობითად ვიძახი კანადური ან ესპანური პროდუქცია. აი იქ საკმაოდ შეუმცირდება მოხმარება. ეს უკვე მარტივი პროგნოზის დონეზე შეიძლება ითქვას. ისე რომ ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი პრობლემები შეექმნებათ. აი ეს რომ ამბობდით ეკონომიკური ზრდის შეფერხებაზე და ნავთობის ფასის ვარდნაზე, როგორც თქვენ თვით ერთი რეგიონია მთლიანად, მარტო ბუჰანში ცხოვრობს 11 მილიონი ადამიანი ერთ ქალაქში.
და რა მოგა გადაკეთილი ხავდო 22 ხო მაგას ეს 20 მეტი არის იზოლაციაში მოკვდა 5 მილიონი ემიგრანტი ეროვნებით შემოულებაშია თემში ეს ახლა ნახეთ საინტერესო რა არის კიდევ ახლა ხან იყო ჩინეთში მათ ხო მთვარის კალენდარიც გააჩნიათ და მთვარის კალენდრით ახალი წელი რომლითაც ერთი კვირა ჩინელები ისვენებენ ასეთი ტრადიცია ჩინეთის მთავრობამ გადაწყვიტა გაეხანგრძლივებინა არდადეგები კიდევ ერთი კვირით რომ ხალხი დარჩეს თავის ოჯახებში არ გავიდეს სამუშაო ადგილებში რაც ხელს არ შეუწყობს ვირუსის გავრცელებას ეხლა ერთი კვირა ჩინეთის ეკონომიკის შრომულებაში ყოფნა საკმაოდ დიდი თანხებია და საკმაოდ დიდი მოცულობები არის ესეც არ დავივიწყოთ და ამას უკვე ხა თვითონ ხედავ ჩინეთის მთავრობა რომ პრობლემაა და მართლა სერიოზული კადრები ყავთი ეკონომიკურ გუნდში ეკონომიკური ზრდა ბოლო 10 წლების განმავლობაში ჩვენ არ გვინახავს ესეთი კონდატ. შეგნებულად მიდიან ამაზე რომ ეთყობა არის რაღაცა რისკი ამ ვირუსის ძალიან დიდი გავრცელებას და ურჩევნიათ ეკონომიკა დააზარალონ ვიდრე ჯანმრთელობა კითხვის. პატოლოგია კი რა მინდა შეგიკითხოთ. გავრცელდა ძალიან ბევრი კადრი. იმასთან დაკავშირებით თუ კარანტინთან დაკავშირებით როგორი მომზადებული ვიყავით, ხო? პოლიციელი იდგა ნიღბის გარეშე, როცა ჩამოდიოდა ჩინელი და გაზობა ხდებოდა მოკლედ ნიღბიანი ექიმების საშუალებით. ანუ ჩვენ რამდენად მომზადებული ვართ, აქედან გამოჩნდა თუ არა და არის თუ არა სტრატეგია საერთოდ ამ მიმართულებით, რომ რამე მოხდეს დაუშვათ კიდევ, ხო? ხო, რაცა ცოტა ცოტა რიტორიკულად მეჩვენება თქვენი კითხვა, მოდი ესე დავიწყე, იმიტომ რომ მოდი კონტრკითხვით შემოვიწერეთ, რისთვის ვარ საერთოდ მზად? არ არის ლაპარაკი კორონავირუსზე და მართლა ეხა მართლა ღვთისმშობლის უხედრი არის ეს ქვეყანა, რომ ესეთი რაღაცები არ აღწევს ჩვენამდე ეს სიხშირე მალე და ესეთი დიდი სიხშირე, იმიტომ თბილისში მოვიდა 3-4 საათიანი წვიმა 2015 წელს და გვახსოვს ქალაქს რა დაემართა და ქვეყანას და ასე შემდეგ. რომ კორონავირუსზე მესაუბრები. 2013. 2015 წელს იყო 13 ივნისის ტრაგედია, როცა 4-5 საათიანი გადაგული ინტენსიური წვიმა იყო. და დედაქალაქი ორი კვირა გონში ვერ ჩავარდა რა უნდა გაეკეთებინათ. რომ კორონავირუსზე საუბრობთ, მაშინ როცა ეხა მე იმას არ ვლაპარაკობ, რომ თქვა არ არის სპეციალისტები, საბედნიეროდ ყავს ძალიან კარგი სპეციალისტები. აჩვენებს ტელევიზიითაც ხედავ ძალიან ადამიანს, რომელსაც პირადად ვიცნობ და ვიცი ამ ადამიანების მომზადების ძალიან მაღალი დონე, მაგრამ ეს ადამიანები აკეთებენ თავიანთ საქმეს მაშინ, როდესაც ამ ადამიანებამდე მიდის დაავადებული ან სავარაუდოდ დაავადებული ადამიანი და არწმუნებული ვარ ისინი ძალიან მაღალ დონეზე გააკეთებენ თავიანთ საქმეს. მაგრამ მეორე არის თქვა რა ხდება საზღვრებზე, საერთოდ შემოვიდეს, არ უნდა შემოვიდეს, რომელი ქვეყნიდან უნდა შემოვიდეს, რა ფორმით უნდა შემოწმდეს და ასე შემდეგ. რაც ნუ ეს აქაც იგივე მოწოდების სიმაღლეზე ვართ, როგორც სხვა ყველა მიმართულებით, ასე თქვა, ნუ მოწოდების სიმაღლეზე ყალიში რა თქმა უნდა. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ დღეს უკვე ერთი კვირის წინ ერთ-ერთ რაც მაღაზიაში დამჯდით და მანქანის ნაწილი და 50 ლარით არის უკვე გაზრდილი ჩინური პროდუქცია, ჩინური და ტაივანური, აი ეს იაფასია ეს პროდუქციის ფასი და როგორ ვიტყოდო თქვენ რატო, ანუ რა მოხდა? დაახლოებით 6 თვე ვეღარ შემოვიტანთ ვერაფერსო და ამიტომ აი მარაგები იწურება, შესაბამისად ფასები უკვე მოამატეს. აჰა, ამიტომ ჩვენთან ახლოს. არა, ზოლი არ არის, მაგრამ ზუსტად აი იგივე ფაქტორიდან გამომდინარე. უნდა შეიძლება ქარხანა იყოს გაჩერებული. კამ ხო, არა, ქარხანა შეიძლება იყოს გაჩერებული, ეს აღარ რიცხავს თანხას, იმიტომ რომ ეშინიოთ და აი რა თქმა უნდა. როგორ ხდება, ან ამა ჩავიდეს და არჩიოს, ხო, ჩასულ არავინ არჩევათ, ან რეისები გაუქმდა. თან შიშია და ჩამიწყდა რაღაც მოხდეს იმ ქარხანაში მე სად ჩავიდე საბიჭი უკვე იმოქმედა მინდა გითხრა თან რა შემთხვევაში შემცდება შორი პერსპექტივა არ არის დღეს უკვე იმოქმედა და დარწმუნებულ ხო ვინც ჩემერთას თქო ჰქონდა შეხება უკვე რაღაც ანალოგიურ პროდუქციასთან რომელსაც თქო პირდაპირ არის იაფიანი და არის შინეთ მე შემოტანილი ამ პროდუქციაზე მაგრამ ალტერნატიული ბაზრებიც არსებობს აიდანაც შეიძლება შემოქმნას დუბაი ამ შემთხვევაში ხო სადაც ნუ სანამ ხო ჩვენ გადავიწყობით ასე თქვა დუბაიზე და ალაგებ ხას და ალაგებ ხარიღს რო გასაგებია ეს ისარგებლებს ის ადამიანებსაც უკვე დაალაგებული აქვს ხო ანუ მე იმას ვიძახი რომ შეიძლება ეს მოკლევადიანი
ფასთან ამატი იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ როცა ფასი იზრდება, შესაბამისად იმზიდველობა ემატება დარგს. ეს შემოაქვს და რა თქმა უნდა მსოფლიო ფასი. საქართველოში მოკლევადიანის ერთად გადაიქცევა ხოლმე გრძელვადიანი. დროებით ისედოდ მუდმივად. მოდის მე გინახავ თუ რამეზე ფასი აიწია და შემდეგ შემცირდა. რა თქმა უნდა, თუ აქ უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მომხმარებლები, მათი მომხმარებლები, ჩვენი საზოგადოების კიდველობით უნარიანობა, ხო? დაბალია და შესაბამისად ამიტომ დაბალია. დაბალ მოკლედ ხა უხარისო პროდუქციაზე მოთხოვნა პატეთ, მაგრამ ესია ხო რეალურად ხო ჩინურს მით უმეტეს აზიის ქვეყნებისთვის განკუთვნილ ექსპორტს დაბალი ხარისია ხეხლა ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ხო და კიდე ერთი პროგნოზი მითხრათ ეს ახლა კი დავარდა ნავთობის ფასები მსოფლიო ბაზარზე, მაგრამ უკვე გაჟღერდა რომ ოპეკი აპირებს შეხვედრას, ეს არის ნავთობის მწარმოებელი ქვეყნების გაერთიანება და სავარაუდოდ შეამცირებენ ნავთობის წარმოებას მსოფლიოს მასშტაბით, რომ ფასები ისევ გაზარდოს. იწოდებას ხო რა ფასი ნავთობზე ფასის ვარდნა იქნება დროებითი, ის ისევ გაიზრდება სავარაუდოდ ქართველი ავტომობილისტები სამწუხაროდ ვერ ვიგრძნობთ ამ ფასის ვარდნას, იმიტომ რომ შეინარჩუნებენ ჩვენთან ავტომობილზე ფასი და არა და არაერთხელ ვისაუბრე რა ჩვენ დაშვედია 75 დოლარია თუ 40 დოლარია მაინცეთ იგივე ფასი აქ საწვავს აქ ეს ერთ-ერთი მაგალითი იმისი რომ გაიზრდება შეფერანში არსებობს რაღაც აი ზუსტად არის რა მოიმატებს თუ არა იმავე რამდენიმე საათში ჩვენთან იმატებს ასე ვთქვათ ბენზინგასამართ სადგურებზე ფასი შემდეგ შემცირდება და სხვა კითხვას რომ შეიძლება თუ არ აკლებ ფასს ვიდრე ფასს ნაკიდი და მაშინ არ ქონდა იაფას ნაკიდი, კარგი წელა ის ფასი თქვა ის პერიოდში. იაფად ვერაზოს ნაკიდი ორი ფიჭა. არა, ასეთი პროდუქტია ბენზინი და მაინც გიწევს ხი ავტომობილში და ჩააცხა. აი, გინდა არ უნდა გიწევს, დამთავრებულია რა. არა, გიწევს, მაგრამ აი მაგათი წელიწადი უნდა გაუძლო და მე როგორი ელექტრომობილები რომ მომა ავტომატურად ფასები ძალად სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, 100000 დოლარი ჭირს, ხო? ტესლას თუ 100000 ევრო ტესლას ელექტრომობილი. არა, არა, რა პროდუქცია. არა, ეს ეს უყოლა საქართველოს არა, იქნება და ფასენებს არის, რა თქმა უნდა, თუ გინდა ჰიბრიდულიც ხო მაინც შეღავათია ცოტა. კი ბატონო, ასე ანუ რეზიუმე რო გავაკეთოთ, ესე იგი პირველი რა ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის ეკონომიკური და რაც ფაქტიურად საქართველოს და ქართველი ადამიანებისთვის მოსახლეობისთვის ეს ვერანაირად ვერ იმოქმედებს. ფაქტიურად იმ მდგომარეობიდან გამომდინარე რა პოლიტიკაც აქვს თვითონ პოლიტიკოსებს რომ არ ხდება წდომა თუნდაც იაფურზე წდომა რა თქმა უნდა კერძო მესაკუთრეობის ფორმირებიდან გამომდინარე მომდინარეობს მეორე ინფლაცია რომლის გამოთაც ხდება გაყალბება პრინციპში ინფლაციის ეს თვარნათლივ არის შეუიარაღებელი არა ეკონომისტის კი დაინახავს ამას ხო ეს ხდება იმიქიდან გამომდინარე რომ მოსახლეობაში არ გამოიწვია პანიკა და ამთავრობას უფრო მეტად არ უთხრა ის რაც სათქმელია და შემდეგ კორონავირუსზე ვისაუბრ და კორონავირუსის გავლენას აუცილებლად ექნება საქართველოს, მაგრამ მოკლევადიანი ალბათ შევთანხმდეთ ამაზე, იმიტომ რომ ძირითადი ის ურთიერთობა, ეკონომიკური ურთიერთობა არ გვაქვს ისეთი ჩვენ, ხო, რომელიც შეიძლება დიდი გავლენა იქონიოს ამ, მაგრამ ირიბი ზემოქმედების საშუალება არის. რა შეიძლება ან პრობლემა ეს არის, ჩვენ არ ვიცით მოკლევადიანი იქნება თუ გრძელვადიანი ელემენტარული, იმიტომ რომ არ ვიცით ამ ვირუსთან დაკავშირებული ამბები როგორ გაგრძელდება. მოკლევადაში იპოვიან ვაქცინას გრძელვადაში თუ ვერ იპოვიან მან რა მოხდება საერთოდ ეს რო არ ვიცით, ამიტომ რთულია ეკონომიკური პროგნოზის დადება გრძელვადიან პერიოდში. ერთი ნამდვილად ვიცით რომ მოკლევადიან პერიოდში პრობლემა იქნება. კეთახმებით, ასევე აუცილებლად შევეხოთ ეროვნული ბანკის რეგულაციებს. ეს პირველი რეგულაცია შეეხო რა თქმა უნდა რეფინანსირების განაკვეთს, არ გაზარდეს რეფინანსირების განაკვეთა, რეფინანსირების განაკვეთს არ გაზდა, უბრალოდ არ გაზარდეს, არ შეამცირეს და არ შეცვალეს და ესე ცვლილება ისედაც დიდია, ხო? მოდი მოსახლეობას ვთქვათ, რა არის რეფინანსირების განაკვეთი, ხო? სესკი. ეს არის განაკვეთი პროცენტი გარკვეულ პროცენტს აწესებს ეროვნული ბანკი, როცა თქვენ მიდიხართ ბანკში და კიდათ სესკის აღება, თქვენ გიწევთ ეროვნული ბანკის პროცენტს ამ შემთხვევაში 9%, ბანკმა დაამატოს თავისი მოგება და შესაბამისად იმ გაზრდილი
процентით მოგცემ ხობცეს იმ ის პროდუქცია, ხო? ფული, ხო, ამ შემთხვევაში წდომა, ანუ თქვენ უკვე გაზდილი პროცენტი უკვე შეიძლება არ მოგეწონოთ, იმიტომ რომ არ გამოგადით თქვენს ამ, ესე იგი, გამოდისო ეკონომიკაში, ამ შემთხვევაში ფული არ მიეწოდება ეკონომიკას და თქვენ საქმესაც ვერ აკეთებ. თუ ეროვნულ ბანკმა შეამციღა ეს, მაშინ წდომა იზრდება და შესაბამისად ეკონომიკაც მუშავდება, იმიტომ რომ თქვენ აფინანსებთ თქვენს პროდუქციას. ამ შემთხვევაში ფაქტიურად უცვლელად დატოვა ეროვნულ ბანკმა მეორე რეგულაცია, რაც შეეხებოდა ეს იყო ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით, პრინციპში დღეს გახდით აქედან ეროვნული ბანკის შეხვედრაზე და ეროვნულ ბანკმა თქვა, რომ წტომას თვითონ სესხებთან დაკავშირებით არაპირებს, რომ აღმიმართულებს რაიმე შეარბილოს, მაგრამ გონია და გონია თვითონ ეკონომისტებს, რომ შეარბილებს ამ ყველაფერს. იქიდან გამომდინარე, რომ ბატონო გიორგი, თვითონ ეკონომიკური მდგომარეობა, ჩვენ ეკონომიკური მდგომარეობა, როგორც თქვენ დაახასიათეთ, არ არის ახარბიელო. ხომ შესაბამისად ფულზე წდომა, იაფულზე წდომა ამ შემთხვევაში, ხო, შედარებით იაფულზე წდომა აუცილებელია. ამ შემთხვევაში პროგნოზი თქვენი თვითონ ეროვნულ ბანკიდან გამომდინარე, როგორი შეიძლება იყოს? ამ შემთხვევაში გაზდის საპროცენტო განაპირობ შემდეგ შეხვედრაზე თუ შეამცირებს? Ну, ეხა, რა თქმა უნდა, ყველა თანხმდებით იმაზე, რომ უნდა შეამციროს, იმიტომ რომ მე ვიკამათებდი ამ საკითხს. ხო, არა, შეიძლება რა თქმა უნდა ვიკამათოთ, მაგრამ ჩემი აზრით მაინც უნდა შეამციროს, იმიტომ რომ იაფულზე წდომა ნებისმიერ ქვეყანაში არის ძალსახად კარგი და ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, აქტივობას აზრდის. მეორე საკითხი არის, რა მოხდება ჩვენთან. იმიტომ ერთი არის ჩვენ ცხოვრობთ იმ რეალობაში, რაც ერთი არის, რაც უნდა იყოს ლოგიკურად და მეორე არის, რაც არის რეალურად. იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის აცდენილი ერთმანეთთან. მაშინ როცა ჩვენ ხედავთ, რომ დღე არ გავა, ასე ვთქვათ, ან კვირა არ გავა, რო ვთქვათ, იგივე სამშენებლო ბიზნესის წარმომადგენლები, იგივე ვთქვათ, წვრილი და ფსკვილი ტექნიკის იმპორტიორები, მაღაზიები და ასე შემდეგ, მათ წარმოადგენლები არ გამოდიოდნენ, არ საუბრობდნენ იმაზე, რომ გაყიდები შემცირდა, შემცირდა სესხების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე თქვა ლარიზაციის პროგრამამაც დავინახეთ, რომ არაფერი არ მოიტანა, ხო, ამის ყო არაფრის მოცემი არ იყო. მოთხოვნა არ არის ლარზე, არავის არაფერში არ ჭირდება, ასე ვთქვა, დაზოგს არ ინახავს ლარზე. კი ბატონო, არ არსებობს, ეხლა მითხარით, ხო, ვიყუროს მაყურებელი და არ ამგონი ეხლა ვინმე, ასე ვთქვა, ხონდეს სახში თუ დანაზოგი აქვს და აქვს ამის ფილო, ასე ვთქვა, ფუფუნება, რომ ასე ხონდეს ლარში შენახული. თანხა. გარდა ამისა, ლარი, ასე ვთქვათ, გახდა აბსოლუტურად ცარიელი, ასე ვთქვათ, რაღაც ფურცელი, რომელსაც არანაირი დატვირთვა აღარ აქვს, იმიტომ რომ მე მახსოვს მაგალითად ჩემი ყოველდღიური ხარჯი სტუდენტობის დროს და მახსოვს უყურებ რა არის დღეს. აბსოლუტურად რომელ ინფლაციას და რომელ გაუფასურებაზე ვსაუბრობთ, როდესაც ესეთი სიტუაცია გვაქვს. იადა, ამიტომ სავარაუდოდ ალბათ უნდა შეამციროს, მაგრამ რეალობა რა იქნება, არ ვიცით, იმიტომ რომ ეკონომიკა მიცემს თუ არა ამის ასეთ. ხო, ანუ არის რაღაც ძალიან ყოველფერში ჩვენ ხედავთ რაღაც ხისტ პოზიციას, იმიტომ რომ ხედავთ აბსოლუტურად ყველა მიდგომაში, მათ შორის იგივე ამ ლარიზაციის, კი ბატონო, დაწერე ვიღაცა, ასე ვთქვათ, მოუვიდა აზრი, ვთქვათ, გათვალა, ვერ გათვალა, კარგად დაიანგარიშა, ვერ დაიანგარიშა, რაღაც პატრიოტულმა გზნობებმა შეაწუხა და ამიტომ მოინდომა, რომ ისე ვთქვათ, ლარი ყოფილიყო უფრო ისეთი რაღაც ძლიერი, ასე ვთქვათ, ვალუტა და თუ რა мотиваცია ქონდა ამ ადამიანებს, ვინც ეს პროგრამა გააკეთეს, მე არ ვიცი, მაგრამ ოღონდ ხედა უკვე შედეგს, რომ არ ვარგა. და მოდი ახლა რაღაც შეცვალე. ანუ ხედა უკვე ხელშესახებად გაქვს შედეგი, რომ არ მოიტანა არც ლარის გამყარება, არც კურსის შენარჩუნება, იმიტომ რომ ვთქვათ, იგი 2009 წლის მონაცემები რაც იყო და რა ასე თუ გაუფასურებაც ჰქონდა, ყველამ კარგად ვნახეთ, არ მოიტანა არაფერი გარდა ცუდისა, იმიტომ რომ ადამიანები დადიან, რომელსაც უნდა აქვს რაღაცა, ვთქვათ, შემოსავალი ლეგალური ან არალეგალური, ჭირდება რაღაცის ყიდვა და აბსოლუტურად ვერ ყიდულობს ამ პროდუქტს. ამის შემდეგ ეს ყველაფერი გადავიდა უკვე რაღაც კერძო ასე ვთქვათ, კერძო და ჭრილოვან ფორმებში, სადაც უკვე პროცენტის ბევრად მაღალია და ასე შემდეგ, და ამის რეგულაცია აბსოლუტ არ ხდება, ხო? კარგად ვიცით, რომ არ ხდება, შემოიღეს რაღაცა იპოთეკის რაღაც 1000-ნაირი ფორმა არის უკვე შემოღებული, ხელშეკრულების იმდენი სახეობა არსებობს, რომ ბოლოს ადამიანებს, რომელსაც კარგი სიღრმისეული იურიდიული განათლება არ აქვს,
საბოლოოდ ისე დოკუმენტზე შეიძლება მოაწეროს ხელი, რომ კონში ვერ ჩავარდეს რა განკეთა. Და დარჩეს აბსოლუტურად თავის ბიზნეს, ფულის და ყოველფრის გარეშე. მაგრამ იმაზე მეთანხმებით, რომ საერთოდ რო არ იყოს რეგულაცია არ მართულებით, უფრო ჯანსაღი პროდუქტი გვექნება, ვიდრე გარკვეული რეგულაცია ალბათ მაინც საჭიროა. მაგრამ მეთანხმებით, ზარ პრაგმატულად ვიაზროვნოთ რა, 2020 წელი არის წინა საარჩევნო წელიწად. საარჩევნო რაღაც და საარჩევნო წელიწად, ხო? აა, ეხლა სარეზერვო განეკვეთის ცვლილება რას აკეთებს? თუ შეამცირეს ერთი ხეირი ის იქნება, რომ ეკონომიკის ზრდა ხელს შეუწყობს, უფრო მეტი მოლოდინი გვექნება. მაგრამ ეხლა ისეთი არ იქნება, რა ვა და ქვეყანა ამოისუნთქოს და არ იქნება ხალხმა. Ну შედარებით ყველაფერი. აი, როზაი რიცხვი 5.2-ის, მაგრამ 5.4-ის შეიძლება დაწერონ, ანუ 5.5-ის დიდი ადამიანობრივი ადამიანისთვის რა ბომბა არ იკეთებს. მაგრამ მეორეს მხრივ რისკი რა არის? აა შეიძლება ჭარბი ვარის მიწოდება გამოიწვიოს ბაზარზე და იმა კურსი გაუვარდეთ ხელიდან და აი კურსი თუ გაუვარდეთ და ლარი თუ კიდე გაუფასურდა დოლართან მიმართებაში, მე ნახე შენ ხალხის უკმაყოფილება. როდის გინახავს გავს თემაზე ხალხის უკმაყოფილება? მე მაგას არ გინახავს. აიაზე არ გინახავს ქვეყანაში ადამიანის ეკონომიკური მდგომარეობა ის რასაც ჩვენი პოლიტიკანები ლაპარაკობენ ამ საარჩევნო სისტემებზე და ასე შემდეგ რაღაცეებზე, ეგ არის მესამე ხარისხოვანი ადგილი. მაგრამ ბატონო, ინტერნეტი ბლოგის სახეთ ბოლოს მიტინგის საწვავის გაძვირებაზე, ბლოგის გაძვირებაზე. თუ გინახავთ, ქართო აგიცია ქართო რაღაცას მდონოთ ეხა გამახსენდა ლეიბორისტები. ლეიბორისტები მართავენ ხოლმე ხანდახან აი რაღაც კონგრესს გადასახადეთ ხო? ყველა დიდი მიტინგი საქართველოსში რაც გამართულა, შემოკარგებო? არა, მნიშვნელობა რა მიზეზით დაიწყო? ძირი და ფესვი მაინც აქვს ეკონომიკური უკმაყოფილება. კი, მაგრამ მაგიტომ არ არის არის ძახეს, ატო არაკებს საწვავს თანხას, ატო სიგარეტს. ნუ ვიტყოდო ის პოზიციები ინტერნეტით ორგანიზებას უწევენ ამ მიტინგებს. გონზე არ არის ეკონომიკის და ხა როგორ უნდა გააკეთოს ესეთი მიტინგი? რაც იცით დაიწყეთ რაში თქო და ჩვენს იყვიეთ და ვიყვიეთ როგორ არის ისე არის ხო და არ უნდა ვიყვიეთ. კი, მაგრამ ის საერთოდ გერმანიაში ამას წინა ჩემ მეგობარი იყო საქმეზე ჩასული და 4 წელს წინ ვიყავლე ბოლოს მიყვებოდა. და ბენზინის ფასმავა მოიმატაო 9 ცენტით. 20 ცენტი დააკლები ეს მოთ. მთელი ქალაქი იყო გაფიცული, მიტინგი იყო ამას გულისთვის რა. ანუ ეს არის გერმანელების თვით შეგნება და დააკლეს ეს. უზე ახლა თუ სიგარეტზე მოაწყობთ ერთმით თამბაქოზე, ხო? დარწმუნებულია მოსახლეობის 20% გამოა. კარგი ორგანიზება მარტო თამბაქოს აქციზე და საწვავზე რო გააკეთეს კარგი მიტინგი გამოვა უცლებად მოსა. ერთი არის ფასი და მეორე რაში ხარ. ცოტა კიდე ეჭვი მეპარება რატო იცნახე. ხო, აქციზი მო აქციზი არა ტაქსებთან დაკავშირებით ხო პრობლემა იყო. Ну, პრინციპში პრობლემა იმიტომ რომ თეთრი ტაქსი უნდა ყავდეს, შავი ყავს ხარჯებია და შესაბამისად ხარჯები ესდნენ. ყოველწლიური გადასახადია იქ რაღაცა რეგულაციებია. მაგრამ კონსოლიდაცია რა თვითონ მოსახლეობა კონსოლიდაცია აქციზია რა მოხდა? მე მოხდა. მე რამდენჯერ ხშირად არა, მაგრამ ხანდახან მისას ხოლმე ხა ტაქსი გადაადგილება ქალაქში და რო ვკითხე, მე ვიყავით თუ არა, ანუ ხა ზიხარ ხანდახანში ბუნებრივად საუბრობ სხვადასხვა თემებზე და მათ შორის ეს ძალიან ცხელი თემა იყო ასე. მე კი ვიყავიო, მაგრამ ნახევარი იქ ვიყავითო და მეორე ნახევარი უმეტესობა კიდე ქალაქში დადიოდა და ხუცმაგი ფასით მოძრაობდა ხო. აი ეს არის ანუ კონსოლიდაცია და ანუ თანამდებობა ერთმანეთთან გაუტალობა არის. კი, ანუ გაუტალობა ეს ყველაფერში არის. ეს ყველაფერში ახასიათებს, მათ შორის ეს ეხება ტაქსებს, ეს ეხება აქციის, რაც რაცა უნდა იყოს ყოველშვაში. ვცდილობ რომ არა, მოდი რა ახლა შენიყვირე და მე შენ რაღაც შედეგს მიიღებ, ხო? მე მოდი მეც ამ შედეგით ვისარგებლებ და ეს არ ხდება ახლა თუ გინდა რაღაცა შეცვალოთ, მაშინ მოდი ერთიანაც უნდა შეცვალოთ, იმიტომ რომ მე ხშირად თამხრო ეს ქვეყანა ჩემი ამარა, ჩემ როგორც ჩემი არის, ეს შენი არის, თითოეულ ჩვენთაგან ის არის, ხო? ეს ხო არის რაღაც მარტო განყენებული ხო? ჩემი შეიძლება იყოს ყველა ჩიფა, რაღაც კონკრეტული ნივთი, მაგრამ ეს ქვეყანა ყველასია, ამიტომ ყოველს გვაწუხებს ეს რეალობა, ხო? ყოველთვის მიუღებელია, ხო? ამიტომ მოდი რა კი ბატონო, მე ძალიან კარგად მესმის გარკვეულ ნიჰილიზმი, რომელიც საზოგადოებაში არის დათესილი და ამას თავის ძალიან ობიექტური მიზეზი აქვს, იმიტომ რომ თქო ჩვენ ახლა საუბრობთ თქო ლარის დევალვაციაზე, ფასების ზაზე და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად დევალვირებული ამ ქვეყანაში გახდა პოლიტიკა, გახდა პარტიები, გახდა მიდგომები, გახდა ფასეულობები და ასე შემდეგ, რასაც პოლიტიკა უფრო უფასურდება ვიდრე ეს. კი, ვიდრე ლარის კურსი, კი ბატონო და აი დღეს რაღაცა იმაზე საუბარი შენ ახლა თქვა რაღაც პოლიტიკურ რაღაც აქტივობას აპირებ და ასე შემდეგ. ნუ ცალსახად უკვე აღიქმება რაღაც ცუდ მოვლენად. მაშინ როდესაც პოლიტიკური
პარტია ეს არის ადამიანების იდეოლოგიის და რაღაცა მიზნების ირგვლივ გაერთიანებული ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც უნდა რაღაცა შეცვალოს უკეთესობისკენ. მაშინ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ერთი და იგივე სახეები ბოლო 30 წლის მანძილზე, ანუ მართლა ერთი და იგივე სახეები გამოდიან და გვიმტკიცებენ, რომ ეხლა ეს არის კარგი, ეხლა ეს არის კარგი, ეხლა ეს თურმე ცუდი არის, მოდი რა თუ არ იცი ჩამოყალიბდი, არ შეიძლება ეს ერთი და იგივე ესე იგივე ილაპარაკო და ეხლა კიდე საინტერესო ტენდენცია წამოვიდა კიდე ძალიან თავში უკვე შვილების ჩართვის თემა, ანუ რაღაცა თითქოს აი მეცი რა ქვია მემკვიდრეობის გადაცემის ხო, ანუ რაღაც პოლიტიკური საქმიანობის მემკვიდრეობის გადაცემის ეს ხალხია ხო, ნუ აი აბსოლუტურად მაშინ როდესაც ქვეყანაში არის ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც აზროვნებს ძალიან ჯანსაღად, რომელსაც აქვს ძალიან ჯანსაღი შეხედულებები, მიზნები, ამოცანები და ასე შემდეგ, ეს ადამიანები დღემდე არიან ჩრდილში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე, ძალიან მცირე დროში, მათ შორის შეიძლება ამ საარჩევნოთაც გამოჩნდება ისეთი ახალი ძალები, რომელიც უბრალოდ იტყვიან, რომ გეყოფათ რა, მოდი ხარ რაც გააკეთე, აგერხარ შენც, აგერხარ შენც და მოდი ხარ ორივე წადი თქვენ დამსახურებულ თუ დაუმსახურებელ პენსიაზე. გვაცადეთ, ეს ქვეყანა მარტო შენი არ არის და არავის მემკვიდრეობით არ მიგიდიათ ამ ქვეყნის მმართველობაში ყოფნა. მე ძალიან დადებითი ვარ აი ამისი და დაწონებული ვარ ეს ესეც იქნება. აი ამ დადებითი სიტყვით დავამთავროთ, რომ შესაძლებელია და შეიძლება რომ გეყოფათ თუ როგორ გეყოფათ. გეყოფათ ნამდვილად ჭამა და მოკლედ საერთო ქონების ჭამა და საერთო ქონება საბჭოთა კავშირი გვაქვს ისევ და ამიტომ საერთო ქონება, საერთო ქონების ჭამა და აუცილებლად ჩვენც მიგვაღებინეთ მონაწილეობა ამ ქვეყნის მართვაში. მოსახლეობა მართვაში და არა ჭამაში. რა თქმა უნდა, მოსახლეობის მხრიდან ერთი რიგითი, როგორც მოსახლე და მოქალაქე იქიდან ვსაუბრობ. მოკლედ უგმესი მადლობა მომზადებისთვის, ძალიან საინტერესო საუბარი გამოდგა და თქვენც მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ცოტა დრო გადავაჭარბეთ, იმიტომ რომ ისეთ საინტერესო საუბრობდით და რა თქმა უნდა საინტერესოა ყოველთვის განათლებულ ადამიანებთან და საქმეში ჩახედულ ადამიანებთან ერთად საუბარი ეკონომიკაზე, იმ სპეციალობაზე პრინციპში, რაც რის სპეციალისტებიც არიან ეს ადამიანები. ამიტომ უგმეს მადლობა კიდევ ერთხელ და თვითონ ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმრები გახდათ ბატონ ნიკა შეგელი, ეკონომიკის დოქტორი, საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ბატონ ირაკლი მურცხვალაძე, ეკონომიკის დოქტორი, ბატონ გიორგი ყვაბზერიძე, ეკონომიკის დოქტორი. კიდევ ერთხელ მადლობა. მე კი გადაცემის წამყვანი ვებხი აგენტაზე გახდით. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.